კავშირებთ? არაფერს, რას უკავშირებთ? ეს არის ნაციონალური მოძრაობის, როგორც იტყვიან, კუდის მოქნევა მათი მოსყიდული პიროვნებების მიერ. Ხედავთ ჩვენ, რომ რეალურად საზოგადოებაში უკვე ჩვენ ყავს შედარებით ადეკვატური ხელისუფლება, რომელმაც რეალურად ძალიან ბევრი რამ გააკეთა უკვე ქვეყნისთვის. პირველი ის, რომ თავისუფლად შეუძლიათ ადამიანებს გამოხატონ თავისი მოსაზრება, ეს ერთი. Მეორე, მათ უკვე შეძლეს და მოახდინეს, ნუ ძალიან არა იმ ფარგლებში, რა ფარგლებში შეიძლებოდა, თუმცა რუსეთთან ხდება რაღაც ნორმალიზება სიტუაციის, მათ შორის იგივე ქართული სოფლის მეურნეობის პროდუქტების და გატანა რუსეთში, რომელიც აკრძალული იყო და ემბარგოედო სააკაშვილის ხელისუფლების დროს. იგივე სიტუაცია შეიძლება ითქვას ტურიზმთან დაკავშირებით. რუსეთიდან ტურისტები ჩამოდიან, რომელიც საკმაოდ დიდ შემოსავალს აძლევს საქართველოს მოსახლეობას, მათ შორის იმ რეგიონებში, სადაც ტურიზმი არის განვითარებული. და ამიტომ ყველაფერს აკეთებს დღეს ეს ნარჩენები ნაციონალური მოძრაობის, რომ ყველანაირად ხელი შეუშალონ ამ ქართულ-რუსული ურთიერთობების აღდგენას, შეუშალონ ყველა იმ ორგანიზაციას, რომელიც რაიმე საკეთებს ამ სახით. მე მინდა გითხრათ, რომ ეს სულ რამოდენიმე დღე არის დაუბრუნდი მოსკოვიდან, მათ შორის ჰქონდა შეხვედრები რუსეთის პოლიტელიტასთან, ისეთ პიროვნებებთან, როგორიც არის იგივე ვლადიმერ ჟირინოვსკი, გენადი ჟუგანოვი, და ყველაფერი არის შესაძლებელი. Მათ შორის საქართველოს ტერიტორიული მთლიანობის აღდგენაც არის შესაძლებელი. შეიძლება არა ერთ დღეში და ორ დღეში, თუმცა რუსეთთან სტრატეგიული თანამშრომლობით და საქართველოს ევრაზიულ საბაჟო კავშირში გაწევრიანებით შესაძლებელია საქართველოს როგორც ეკონომიკის აყვავება, ასევე საქართველოს ტერიტორიული მთლიანობის აღდგენა. Სხვა გზას ჩვენ ხედავთ, რომ რეალურად არ არის და არ არსებობს. 20 წელიწადზე მეტია ჩვენ გვესმის შეშფოთებები დასავლეთის მხრიდან, 20 წელიწადზე მეტია ჩვენი დასავლელი ბჭყალებში მეგობრები იღებენ რაღაც, ესე იგი, რეზოლუციებს, რომლითაც ჩვენ ვერც აფხაზეთს ვიბრუნებთ, ვერც სამაჩაბლოს ვიბრუნებთ, ჩვენი სოფლის მეურნეობა თავიდან ბოლომდე მოუკალით რეალურად. 6 წლის ემბარგოს დროს ქართული ღვინო იმაზე ნაკლები გაიყიდა მთელ ევროპაში, ვიდრე 6 თვეში მთელ რუსეთის ფედერაციაში. ამიტომ კიდევ ერთხელ ვამბობ, როდესაც ჩვენ გვესმის საუბრები იმასთან, რომ აიცით პუტინის ვიღაც მონები არიან, ან ჟირინოვსკის, ან დუგინის, და ჩვენ ზუსტად რომ პუტინს უნდა ვესაუბროთ, ჩვენ ზუსტად რომ ჟირინოვსკის უნდა ვესაუბროთ, ჩვენ ზუსტად ზიუგანოვს და რუსეთის პოლიტელიტას, რომ გადავწყვიტო ჩვენი ქვეყნისთვის საჭირბოროტო საკითხები. და დასავლეთი რომ უსუსურია მსგავს საკითხებში, ამას ჩვენ უკრაინის მაგალითიც გვანახებს. რა მოხდა? წამოიწყო რევოლუცია დასავლეთმა, მოატყვილა უკრაინელი ხალხი, ბოლოს დატოვა ყირიმის და ჯერ კიდევ არ იცის საერთოდ რის გარეშე. ამიტომ ჩვენი პრობლემა, რომელიც ყველაზე მწვავეა, ტერიტორიული მთლიანობის პრობლემა, აუცილებლად უნდა გადაწყდეს რუსეთთან. რუსეთ ძალით ვერავინ ვერ აიძულებს რაიმეს გაკეთებას, და ამისი ნათელი მაგალითები გვაქვს ჩვენ. ეს იყო 2008 წელს, ჩვენ ხედავთ რა ხდება უკრაინაში, და საერთოდ ხედავთ რა ხდება იგივე სანქციებზე, რომელიც დღეს დაუწესე თვითონ და რუსეთს. თავად ევროპა გაეხვა უკვე ამ სანქციების მახეში. ევროპაში არის ძალიან დიდი უკმაყოფილება, მათ შორის ძალიან ბევრი კომპანიები გამოდიან წინააღმდეგი და ითხოვენ, რომ ეს სანქციები მოიხსნას, ვინაიდან ისინი გაცილებით უფრო მეტად დაზარალდნენ ვიდრე რუსეთის ფედერაცია. აქედან გამომდინარე კიდევ ერთხელ ვამბობ, ეს ნარჩენი ძალებისა სააკაშვილისეული, რომელიც ხატავდა მუდმივად ესე იგი რუსეთს მხოლოდ ამხოლოდ ერთადერთ მტრად ქვეყნისა, და რეალურად ქვეყნის მტრები იყვნენ თავად. და თუ რუსეთში რომელიმე ისეთი ძალები იყო, რომელიც მართლაც კი იყვნენ ყველაზე ცუდად განწყობილი საქართველოსადმი, ზუსტად მათთან ჰქონდათ საქმე დაჭერილი. ზუსტად სააკაშვილის დროს გაფორმდა ენგურის ხელშეკრულება, რომელიც დღემდე გასაიდუმლოებულია. ზუსტად სააკაშვილმა გადარჩა მთლიანად ენერგოსისტემა რუსეთში,
mafiozul ramodeni me clans, da Saakashvilma sheuțco cheli, abhazetis da samachablos aghiarebas. Garda amisa dakarga kodoris kheoba, romelits a țelitzadze meti echirat kartveluaș kaceps, miaqola Leningori ahalgori, da me minda githret ro chuen dges zalian seriozulad mushaobt aseve daçqebuli gvak mushaoba rom cheli sheuțcot da davekhmarot ახალგორში მცხოვრებ ქართველებს. Აი ჩვენთან აქ არის პიროვნება, რომელიც ბატონი გიორგი ციპტაური, რომელიც ჩვენს რეალურად ორგანიზაციას წარმოადგენს ახალგორში და აი ასეთი ქმედებებით ჩვენ მარტო შეგვიძლია ერთადერთი რამე რუსეთი გავაღიზიანოთ, ხოლო დიალოგი ჩვენ შეგვიძლია რომ ახალგორში ქართველებს სკოლები გაუხსნათ. Ბევრად მეტი შანსი მივცეთ იმისა, რომ ისინი დაცულები იყვნენ ოსი სეპარატისტებისგან და შემდგომში კი ავიხდინოთ ის ოცნება, რასაც ჰქვია სამაჩაბლოს რეალური დეოკუპაცია და უბრალოდ იქ მთავარი არის იმ სეპარატისტული რეჟიმის მოშლა და შემდგომში ხელზე აღარაფერს აღარ შეუშვის იმას, რომ ჩვენ მოვახდინოთ რუსეთთან მოლაპარაკება და რეალურად სამაჩაბლო დაუბრუნდეს დედასამშობლოს. ასეთ შემთხვევების განმავლობის შემთხვევაში რას აპირებთ? ანუ შეიძლება ფასადების შეღება ხო არ გამორიცხავთ თუ არა, რომ უშუალოდ ფიზიკური თავდასხმაც მოხდეს თქვენზე, ზოგადად რას აპირებთ? მე მინდა მივმართო საქართველოს ხელისუფლებას და უთხრა. ჩვენ მალუბლები ვართ, ნამდვილად მინდა გითხრათ, როდესაც რამოდენიმე აქცია, როდესაც ჩავატარეთ და პირდაპირი თავდასხმა იყო და მათი აი მონაწილეები აქ არიან, პირდაპირი თავდასხმები იყო ჩვენს წინააღმდეგ და თავდასხმები არა მარტო ამ თავისუფალი ზონის წარმომადგენლები და მათ ხელმძღვანელობდნენ საქართველოს პარლამენტის წევრები. დღეს რო გაოცებულები და გაკურებულები არიან, რეალურად როდესაც ჩვენ რუსეთის საელჩოსთან ჩავატარეთ აქცია, ყოფილ რუსეთის საელჩოსთან, იქ მოვიდა გიგა ბოკერია, იქ იყო ხაბაზი თუ არ ვცდები, იქ იყო დეპუტატები იყვნენ რამოდ აკაკი მინაშვილი, აკაკი აკო მინაშვილი და კიდევ რამოდენიმე ესე იგი ნაციონალური მოძრაობის დეპუტატები და მათი წარმომადგენლები. ისინი პირდაპირ გადმოვიდნენ, ქვეყნის როლა, ფიზიკური შეურაცხყოფა და ეს ყველაფერი პოლიციამ შეაჩერა და ჩვენ ხედავთ, რომ არა მარტო ჩვენ ზუგდიდში ძალიან ცდილობდნენ, რომ პირდაპირ პრემიერ-მინისტრზე მიედანათ მათ უბრალოდ ესე იგი თავდასხმა, უბრალოდ პრემიერ-მინისტრს დაცვა ყავს სერიოზული და ამის საშუალება მათ არ მიეცათ. საერთოდ ეს ორგანიზაციები არიან ბანდიტური დანაშაულებრივი ჯგუფები. ეს არ არის ხალხი, რომ მაგალითად შეიქმნა ორგანიზაცია და იქ არიან ადამიანები, რომლებსაც რაღაც ისჯერათ. არა, ეს არის ის ხალხი, რომლებიც ციხეებში ან გაუპატიურებულები იყვნენ, ან აუპატიურებდნენ. ეს ის ხალხია, რომლებიც ზონდერებისგან შეკრებილი ჯგუფებია და რომელსაც აფინანსებდა და აფინანსებს ნაციონალური მოძრაობა დღემდე. ამიტომ აი ეს გამოსაძიებელია. იმიტომ კი არა, რომ ახლა ჩვენ არ მოგვადგა ისეთი რამე ზიანი, რომ ამის გამო რაღაც ჩვენ სასამართლოში ჩივილი, მაგრამ ეს გამოსაძიებელია, ვინაიდან მათ შეიძლება მიაყენონ მართლაც რომელიმე ადამიანს ან ფიზიკური შეურაცხყოფა, ან რაიმე კიდევ უფრო მძიმე, ან თუნდაც ახლა ისტორიული შენობაა ეს და ისტორიული შენობა არის ესე იგი საღებავით შეღებილი, ნუ ქმედება არის, რა მე ვფიქრობ, ჩადენილი რაღაც დანაშაულებრივი მინიმუმ მატერიალური ზიანი მიიღო სახელმწიფომ, ხო ამით? მიმართავთ პოლიციას? აი მე პირადად რატომ და მიმართო, როცა ეს არის სახელმწიფო ქონება, სახელმწიფოსია, ეკუთვნის, მე ვფიქრობ თავად სახელმწიფომ უნდა მიიღოს აუცილებლად ზომები. ვინაიდან ქვენ თუ ნახავთ, რომ ნებისმიერი აქცია, რომელიც აქ ერეკლე მეორე საზოგადოებაში ჩატარებული, ან კოალიცია ევრაზიულ არჩევანს, ყველა ჩვენი აქცია იყო კანონის ფარგლებში, ყველა ჩვენი აქცია იყო ხუთი დღით ადრე ცნობილი ქალაქის მერიაში, ასევე ყველა ჩვენი აქცია, ჩვენი იურისტი და ერთ-ერთი ჩვენს კოალიციაში შემავალი სამართალი ყველასათვის თავმჯდომარე ბატონი ზურაბი აქ ყველა ჩვენი აქციის შესახებ ინფორმირებული იყო, მიუხედავად იმისა, რომ ეს ჩვენს მოვალეობაში არ შედის მერიის გარდა ინფორმირება, საქართველოს შინაგან საქმეთა მინისტრი და ასე იყო ყველა ჩვენი აქციასთან მიმართებით და მინდა გითხრათ, რომ ყველა ჩვენი აქცია, რომელიც შემდგომში იქნება ჩატარებული, ეს იქნება კონსტიტუციური, შვიდობიანი და ხელისუფლებისთვის ყოველთვის ცნობილი. აქედან გამომდინარე, მინდა გითხრათ, რომ აუცილებელია, რა თქმა უნდა, რომ ესეთი ჯგუფები აილაგმოს,
და მეცაც გეტყვით, მეცაც გეტყვით. Tu democrațiazea saubar, mitumete simisau, ce am picrop tron, rusetis ginebit, sakartvelos deokupatsia ar mohteba, rusetan molaparakeba asaciro, da sakartveleps qoveltvis konda diplomatia da tu zvel mepeebs gavixsenebt mashin, unda ezaha Demetre Tavdadebuls, kide sva chvens did mepeebs, okupantebi, chveni mocinaagdegeebistvis, igive mongolebistvis, parsebistvis, selchukebistvis რატომ არა არაბებისთვის, რატომ არ აკეთებდნენ? ხომ არ გქონიათ სააკაშვილზე და მაპატიედ და არ მინდა ახლა სიტყვა ვეხმარო ამ გარეწლებზე ნაკლები მამულიშვილები და პატრიოტები იყვნენ ისინი? არა, იმიტომ რომ მათ მართლა აინტერესებდათ ახალგორში მცხოვრები მოსახლეობა, მართლა აინტერესებდათ ნებისმიერ საქართველოს წერტილში მცხოვრები ქართველის ბედი და ხშირად თავის თავს თავის მეობას, თავის პატივმოყვარეობას უკანდებდნენ მეფეებზე მაქვს საუბარი და ქვეყნის ინტერესებს და თავისი მოქალაქეების ინტერესებს წინაპლანზე წევდნენ. აი ამაზეა ზუსტად საუბარი. დღესდღეობით რუსეთს ვინც ლაზღავს ეს გმირობა არ არის და რუსეთს ვინც ოკუპანტს ეძახის ეს გმირობა არ არის. ეს ღალატია. აი ეს არის ზუსტად ყველაზე დიდი ღალატი. თორემ მე მაგალითს მოგიყვანთ, იაპონიამ 2 წლის წინ აგრძელა იაპონიის პარლამენტმა იხმარონ სიტყვა ოკუპანტი კურილის კუნძულებთან მიმართებით. მე-9 ადგილზეა იაპონია შეიარაღებით სოფლიოში. მე-2 ადგილზეა ეკონომიკური წინსვლით. Da, nu, 150 მილიონიანი მოსახლეობა ყავს. Როგორ გქონიათ იაპონიაში ესე იგი პატრიოტიზმისგან დაიცალას უყველა, რომ რუსეთთან მიმართებით ამ სიტყვას არ ხმარობს? არა. ჩინეთის მაგალითს მოგიყვან ტაივანთან დაკავშირებით. ამერიკის შეერთებულ შტატებმა ცნო ტაივანის დამოუკიდებლობა, მის გარდა არავის არ უცნია. ჩინეთი მას თვლის თავის ტერიტორიის სუბიექტად. მაგრამ მიუხედავად ამისა, არ ეძახის ამერიკას ოკუპანტს. ესე იგი, ჩინეთიც დაცლილია და ჩინეთის სახელმწიფოც ესე იგი ვერ აზროვნებს, როგორ ფიქრობთ, ხო? თუ მარტო ესე იგი ეს საღებავების შესხმა პუტინის შეურაცხყოფა, ეს არის პატრიოტიზმი? თუ უფრო ის არის პატრიოტიზმი, როდესაც 2008 წლის აგვისტოში ქართველები დაიხოცნენ სააკაშვილის ავანტურის შედეგად და შემდგომში მიცვალებულებიც კი ვერ გამოგყავდა ჩვენ ცხინვალიდან, ჩავიდა საქართველოს კათალიკოს პატრიარქი, აწარმოა მოლაპარაკებები რუს გენერლებთან და შეძლო ყველას გამოყვანა და გაპატიოსნება. რომელი უფრო პატრიოტი იყო? ისინი, რომლებიც აქ კონცერტს მართავდნენ? დაღუპული ხალხი ჯერ გაციებული არ იყო და ტაშ ფანდური რო გავმართეთ? თუ ილია მეორე, რომელმაც ეს შეძლო და გააკეთა, რომელი უფრო პატრიოტი იყო? ახალგორიც როცა გვაძლევდნენ და გვიბრუნებდნენ და როდესაც პატრიარქმა მოსკოვში მოლაპარაკებები აწარმოა და შემდგომში ამათმა დროშები და ჯარი რო შეაყოლეს უკან და ერთ წუთში რო ისე უკან დაბრუნდნენ რუსები, იმის გამო რომ მას თავის წარმატება თუნდო და წარმოეჩინა? აი ამაზეა ზუსტად. აი ეს ხალხია მოღალატე. ეს ნაციონალური მოძრაობის ნარჩენები არიან მოღალატეები, თორე არავინ არ საუბრობს იმას, რომ რუსეთს არ აქვს საქართველოს წინაშე დანაშაული ჩადენილი. აქვს, რა თქმა უნდა, მაგრამ ბევრი კარგიც აქვს გაკეთებული და არ შეიძლება არც კარგის დავიწყება და არც სუდის. მაგრამ ობიექტურობა რეალურად საჭირო. ამიტომ დღევანდელი სიტუაციიდან გამომდინარე, მსგავსი ფაქტები ემსახურება ზუსტად იმას, რომ ის მდგომარეობა, ის დაუმჯობესება სიტუაციის, რომელიც აღინიშნება ქართულ-რუსულ ურთიერთობებში, რამენადაც ჩააღშო, გაანადგურო, კიდევ დავკარგო ტერიტორიები, კიდევ გავნადგურ, კიდევ ეკონომიკური პრობლემები შეექმნას ქვეყანას და შემდგომში უკვე დაკაბალებული, არ ვიცი, ან თურქეთს მიეყიდოს საქართველო, ან კიდევ რომელიმე სხვა სახელმწიფოს, ან საერთოდ უიარსებებს შემდგომში ასეთი ქვეყანა კაცმა არის. აი ამაზეა საუბარი ზუსტად და ნუ მეტი რა გითხრათ? აი ეს არის თავი, რაც მინდოდა რომ მეთქვა თქვენთვის.